რა კაცი ხარ ბიჭო, რა კაცი? რას გეიგონებ ადამიანი? მერე შენ საწინააღმდეგო საქმეში უწყობ ხელს. რა ვქნა აბა, ბევრი ვემუდარე, ბევრი ვეხოწე, მაგრამ არ დამიჯერა. არ ქნა. არ ქნა. გედირები კაცი კაცო. ახლა იმას მეცადინეობ, ეგება. რას მლადონო რა? ორ ნაქმარევი ქალი ვიშოვო სადმე. არც ერთი ქმარის ხელში შვილი რომ არ ყოფილ. ორ ნაქმარევი და უშვილო. ეგ რა მოგიფიქრებია პლატონ, მერე სად ნახავ კაცო, სად ნახავ? შენ ეს მითხარი კირილე. კაცო, 1000 ადგილას გადიხარ. 1000 ვინმეს ხვდები და ვინმე ხო არ გეგულებათ ისეთი, მე რომ დავეძებე. მე თუ დავდივარ, მე დავდივარ ქეიფისთვის კაცო. უშვილო დედაბრები ღმერთსაც მოძველებული ყავს, მე იმას რას მევეძებ? მე მინდა ქეიფი და დასწარება. შენ გული არ გეიდო ხო პლატონ? დედი დაცვავს. ერთს კი არა, თუ კიდე ცხრას გიშოვი ერთად. არა, ეს მაგას მიგესი. იყოს ცხრა, რა გენაღლება. ცხრა იყოს. რა გენაღლება კაცო?